საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილის განცხადებას მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე ლევან გახელაძე პასუხობს. გახელაძე უსუფაშვილი შენიშნებს არ იზიარებს და არგუმენტად გრძელვადიანი მონიტორინგის შედეგებს ასახელებს. რაც შეეხება საზოგადოებრივი მაუწყებლის ფუნქციასა და ბიუჯეტს, გახელაძის თქმით, ამ საკითხების გადაწყვეტა პარლამენტის პრეროგატივაა. შეგახსენებთ, პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი მიიჩნევს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ფუნქცია და საქმიანობა სერიოზულად შესაძლებელია, ბიუჯეტი კი გადახედვას საჭიროებს. Usupașurist Kmitme s-a zugat obrivi mauțul, veli danișul lepas cargatem holod, arceune bam de ori tvitadre, uțhoali monitore bizdacul lui bisa s-a ძალიან სერიოზულად არის შესასწავლი საზოგადოებრივი მაუწყებლის ფუნქცია, როლი, საქმიანობა, ვინაიდან ეს არის საბიუჯეტო და ფინანსების ორგანიზაცია და მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვისას პარლამენტი ამ თემებზე ძალიან სერიოზულ კითხვებს დასვამს. პირველ რიგში იმის თაობაზე, თუ როგორ და რატომ ხდება ის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი თავადაც თავს იწონებს ხოლმე იმითი, რომ წინა საარჩევნო ორი თვის განმავლობაში ხომ კარგად მუშაობდო და რას გვერდჩითო. Ეს ნიშნავს ორ რამეს. ერთი, მათ თავად იციან კარგად რა არის კარგად მუშაობა. მეორე, ისინი კარგად არ მუშაობენ, როცა მათ მონიტორები არ უყურებენ ყოველდღიურად და ევროკავშირიდან და სხვა ორგანიზაციებიდან არ ხდება მათი საქმიანობის ყოველდღიური შეფასება. ახლა ამ ორი დასკვნიდან რა გამომდინარეობს? ან უნდა იმუშაონ ისე, როგორც თავადაც თვლიან, რომ სწორია და კარგია. Ან მაშინ სხვა ზომებია მისაღები. Უბრალოდ შეიძლება ბატონი დავითი სრულად არ არის ინფორმირებული იმასთან დაკავშირებით, რომ მოკლევადიანი მედია მონიტორინგის მისიების გარდა არის გრძელვადიანი მედია მონიტორინგის მისიაც, რომელიც მაისის დასაწყისიდან არის დაწყებული, გრძელდება ახლაც და გაგრძელდება მომავალი წლის, მთელი მომავალი წლის განმავლობაშიც. Მე ვფიქრობ, რომ ერთი და ორი წლის განმავლობაში, როდესაც ესა თუ ის მაუწყებელი მუშაობს ისე, რომ ის იმსახურებს შეფასებას, რომ არის დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი, ეს მე მგონი კარგი მაჩვენებელი.